the secret chord. David played and it pleased the Lord. You don't really care for music, do you? It goes like this, the four, the feet, the minor four, the major leaf, that the king composing hallelujah. Faith was strong, but you needed proof. You saw her bathing on the roof, building the moonlight overthrew you. She tied you to the kitchen chair. She broke your throne and she cut your hair. And from your lips, she drew the hallelujah. Walk this floor, I used to live alone before I knew you. I saw your flag on the marble arch. The love is not a victory march, it's a cold and it's a broken hallelujah. Hallelujah. Ყველა რობოტები ვართ ჩვენ, ვინც ამ სამსახურს ვემსახურებით, მაგრამ ამ ემოციის გადმოტანა ძალიან ცოტას შეუძლია. Მე ამაყივარ მართლა შენი და უღრმესი მადლობა, რომ ჩემ გუნჩი მოხდი. მადლობა ალბათ დედას იმწერიცაც, რომ გაგაჩინა, თორე ხო მოხდებოდი ამის გუნში და მერე რამაშველებოდა. Ძალიან მიდამაყურებელს თხოვა, რომ ბოლო კონკურსანტია, რაც არ უნდა აკხმები გვესმოდეს პირის და მხარდაჭერს, ეს იმას არ ნიშნავს, რომ დაცულია თორნიკე
საფინალოდ და მე ძალიან გთხოვთ, ძალიან გთხოვთ გემუდარებით დაურეკოთ თორნიკეს, ძალიან ცოტა დრო დარჩა რომ ფინალშიც ესე გამახაროს მეც და ალბათ ყველაც. Stepanik is men. ეს სიმღერა ძალიან რო გავიგე, ვიფიქრე, ნუ აი ვერაფრით ვერ მომეწონებოდა, ესე ვიფიქრე, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ ოდესმე თუ ეს სიმღერა მომისმენია, აი არ ვიცი, ძალიან ბევრი ვარიანტი მომისმენია და მართლა უკვე აი მაპატიეთ, მაგრამ ალერგია მაქვს ამ სოფლიოში აი ერთ-ერთი ყველაზე მაგარი შესრულება იყო. მე ვარ გაგიზებული და ის რა თქვია, ეხა კიდე ავდგები და სანამ შვები იყვიან, კიდე დაგირეკავ თორნიკე და შეიძლება იგივე მე ვთვლი რომ ეს სიმღერა იმდენად კლასიკაა, ვინც არ ნამბობდეს რომ მომბეზდა და ასე შემდეგ, ეს ძალიან მაგარი სიმღერაა და მე მინდოდა რომ ეს ვერსია შეესრულებინა თორნიკეს, იმიტომ რომ მართლა უამრავი ვერსიები გვაქვს მოსმენილი ამ სიმღერის და მეც ვეთანხმები სტეფანეს, გავიგე სტეფანე, უღრმესი მადლობა. ხაფა, შენ შეგიძლია მიბაძო სტეფანეს და დაურეკო და ყველა მოგიწოდეთ რომ გააკეთოთ. ნომერი თორნიკესი არის, შეგახსენეთ 09333 3 8.